თბილისში აზერბაიჯანელი გოგო მოკლეს. ბაია პატარაიას ინფორმაციით აზერბაიჯანელმა ბიჭმა გოგო საქართველოში ჩამოიყვანა ძალადობის შემდეგ კი მიატოვა. ახალგაზრდა ქალი თბილისში შეიფარეს, მოგვიანებით კი ნათესავებმა მას ბინაც უკირავეს. რამდენიმე ხნის შემდეგ გოგოსთან კომუნიკაცია გაწყდა, მოგვიანებით ის საკუთარ ბინაში მოკლული იპოვეს. მეზობლების თქმით გაიგეს ჭხუბის ხმაც, მომხდარზე გამოძიებაა დაწყებული. კასპში ავარიას მე-12 კლასელი ემსხვერპლა, შემთხვევის შედეგად დაშავდა კიდევ ერთი პირი. გავრცელებული ინფორმაციით მანქანა, რომელშიც ჩაკო კავთიაშვილი და მისი მეგობარი ისხდნენ, ბოძს შეეჯახა. დაშავებული კლინიკაშია გადაყვანილი, მომხდარზე კი გამოძიება მიმდინარეობს. უკან საბჭოთა კავშირში ამ სახელწოდებით ბათუმში რუსების ბანაკი ფუნქციონირებს. სოციალურ ქსელში გავრცელებული კადრებით ირკვევა, რომ ბანაკი ზრდასრულებისთვისაა. ვიდეოზე აღნიშნულია, რომ პირველი მიღება 27 ივნისს განხორციელდა, დამატებით ნაკადებს კი 1 და 4 ივლისს ელოდებიან. ველოდებით ყველას, ვისაც ეს დრო ენატრება, წერს ორგანიზატორი. სახელმძღვანელოების შეცვლილი კონცეფცია ყდებზე დატანილი ილუსტრაციებით. მიქანაძის თქმით, სასწავლო პროცესში ეროვნული კომპონენტები შეაქვთ. ქიმიის წიგნზე გამოსახული იქნება ღვინის დაწურვა, ბიოლოგიის სახელმძღვანელოზე ქართული მარცვლეულის 5 თავთავი. ქართულის წიგნი დასრულდება ილია მეორის სიტყვებით „საქართველო მიყვარხარ“. მინისტრის თქმით, სახელმძღვანელოს პრინციპისა და მიზნების მთლიანად გადაწყობა ხდება.